ესეც მინდა პატარა ჟელობის მაგვარი რაღაც შემოგთავაზოთ. კაცი, რომელიც ხილული სამყაროს შემეცნებიდან გადის ტრანსცენდენტალში. რა განსხვავება იცი ამასა ჩვეულებრივ ადამიანს შორის? ეს აქ არაშენებს. გადახედა, გადმოხედა დაკაშენებას აზრი არა. მისი გონება გარეთ გავიდა და იწყებს მომზადებას. ეს უკეთესია. მაგალითად, აღარ ამბობ ბიბლია და იესო ქრისტემ რა მოიტანა. მან მოკლეთა თქვა ის რა, წუთისოფელს არ შეენიფთოთ, წუთისოფლის შეყვარება არ ეგებს და არც ნივთების. წუთისოფელში იცხოვრეთ და ცხოვრება ცუნა იყოს იმ პრინციპებით მე რო გთავაზობთო. შემოგთავაზა ცხოვრების პრინციპები და აბსოლუტურად ადამიანებმა დაიწონეს. გადააკეთეს და ამ პრინციპების მაგრად ანთროპო პრინციპები დადეს. მთელი მსოფლიო ამით არის დაკავებული, არ ერთი ტანჯვა ჭიდაობა და დასწრებაზე ცხოვრება. და რისთვის მაინც ხდება ადამიანი ხო რა აზრი? ყოველდღიური საკითხავი ციგნი უნდა იყოს ყველა ასაკში, ყველა ეპოქაში ეკლესიასთან. თავისი ანალიზით და გაანალიზით. ეს არის საპროგრამო. ვაჩვენოთ რატო რო პირველი 11 თავი კარგად არის წარმოჩენილი დედამიწაზე რა უნდა გააკეთო და რისთვის ახარაკა. ყველაფერში აი ამავობა არის. მე ეს რო წერია იქ ამავობა იმას კი ანიშნავს რომ გულზე ხელი დაიკრიფო. აი ეს არ უნდა გაამყარო. ამაო ცხოვრების გამყარება არ არის სწორი. ამაო ცხოვრება უნდა გაიტანო ისე როგორც აი ჩარჩოებში არის. ამას არ გამოეკიტო. აქ არ ააშენო. ვერაფერს ვერ წაიღებ, რასაც ააშენებ. შენ თუ არ დააგრებ, გურა სხვა მოვა სხვა დაგინგრებს. შენ კიდევ დატოვო ეს. ამიტომ საჭირო არის ცხოვრება აქ ისე მოაწყო, რომ ამ ცხოვრება საწინდარი იყოს მარადისობაში გასასვლელი. ამ ცხოვრება იქ თუნდა გაგიყვანოს. თუ ამ ცხოვრებიდან შენ ისე არ სწავლობ, რომ იქ გადახვიდე, შავად არის შენი საქმე. აქ რა, აქ არ ვრჩევიდა. ვისწავლე ხოლმე აქ მთელი რიგი რაღაცები, აქ არ ვრჩევიდა. რაში გამომადგება ეს? გამომადგება აქ. დროებით ისეც სულ უნდა ხანჯლით დავიცვეს ჩემი სენი და სულ ბრძოლაში უნდა ვიყო, ვინმე რამე არ წამართოს. ბოლოს გადაბრუნდებით ყველა კვდებით მეც და მინ წამართმის. სადმედიან ადამიანები. სად წავიდა კაცობრიობის უდესი უმრავლესობა? აი სადმედიანი, სად არის ეს რა განზომილება? არის თუ არა ეგ ცხოვრება? რა ფორმით არის? ვაზროვნებ თუ არა იქა? ეს არის აზროვნების კერა და საფუძველი და აზროვნება აქ იწყება და აქ მთავრდება თუ აზროვნება აქ იწყება და გრძელდება? მე აზროვნება აქ შეზღუდულია, სადმე იქნება გახსნილი? იქნება თუ არა აზროვნების თავისუფლება სადმე? მე ვიქნებით ისეთ ადგილს, სადაც არ შეგვაწუხებს ელემენტარული ფიზიოლოგია, ტკივილები და რაღაცეები. როგორ თავდება მიწაში შეეული ჩაგდებით თავდება ჩვენ ცხოვრება? რა აზრია ქავას? რა არფელი აზრია? აი ყველაფერი უკან დარჩება, ყველაფერი ხო, გარეგნობაც, შენი ამბიციები, შენი ეკონომიკა, ყველაფერი, ყველაფერი იხრწნება. ყველაფერი იფლანგება. არც ოქრო დაგჭება, არც ვერცხლი, გაანიავებენ ამას. თითაც თავს იწონებ, გარეგნობა იქნება, ესეც არ შეგრჩება. რაც არ უნდა ლამაზი იყოს, გარკვეული პერიოდის გავლის მერე, ჩვენი ფორმები დეფორმაციას განიცდის. ავადდება ჩვენი გარეგანი, შინაგანი. თუ გარეგნად აი კოსმეტიკური საშუალებებით ილამაზებ თავს, შენს შინაგან შეულს რას უშვები? ნაწლავს, ნაღვლის ბუჩს, თირკმელებს. იმას კოსმეტიკა ჭირდება? ის არა ჩანს. ვინც რა დღეში არის? როგორც ბერდება კანი, ისე ბერდება შიდა ორგანოები. ცვდება, ატროფიას განიცდის კუნთები, ატროფიას განიცდის ნაწლავი. ხო, აი შიდა ნაწლავი ისე კი არა ჩანს. გარეთ ვარ თელ ამბავში. ესე იგი სახეზე რა არის? ხრწნადობა. რა არის ხრწნადობა? ყოველდღიური სიკვდილი. იშლება ორგანო, იშლება ნელ-ნელა სუნ და დაწყებული ადამიანის ბახში ხო უთრა. ყოველდღიური უჯრედების კვდომა არის. გარკვეულ ეტაპამდე განახლება არის იგივე მკვდარი უჯრედისა, მაგრამ არა იმ რაოდენობით. თუ გვაქვს ძალიან ბევრი, მე ნელ-ნელა თქვათ, ასევე თმეები სქელით ხელდება, გათხელებულთან ერთად ცვივდება. ასევე ხელები, თითები, წამონაზარდები, ძვლების ფერი იკრუნჩხება, კანი დეფორმაციას განიცდის. თხარდაკლებული. სახეზე არის რატო იძახე ამას ხრწნადობა. უნდა მიიღოს ადამიანმა. ამას ებრძვიან. ებრძვის მთელი არსენალი. თან ეს ბრძოლა ძვირი ღირს. მაგრამ მითხარით ვინმე გამოიმარჯვა ამ ბრძოლაში? მაინც ხდება. ინაც კლინიკაში იწვეთ მთელი წელი. მაინც ლამაზი ხარ, ისახარ, ესახარ, პლასტიკურ ოპერაციებს იკეთებ. არის გარკვეული ასაკი, იქ უკვე ამოიწურა ყველაფერი. აღარც პლასტიკური ოპერაცია გიშველის, აღარც წამლები, აღარც კლინიკა და ხელს იქნებს აბსოლუტურად ყველა. გადადებული ხარ და ელოდები, როდის გაჩერდება გული. აი ესეთი მდგომარეობა სამედიცინო უძლურია. ვсё, აღარაფერი აღარ შეიძლება. წამალი სჭირდება ისეთ ორგანიზმს განახლებას როეკვემდებარება. ორგანიზმი, რომელიც უკვე მოკვდა, წამალი მიაშკაპუნე თუ გინდა.
ეგ იმაიც ის ეგ და ხო არ გეტყვის ამას, ხელ ჩაიქნებს მიდის. რა უშველო, გამოგიწეს ისეთ რამე ძალიან რა თქვილა. ეს არამას არ მოუხდება. ასეთი არის ადამიანის მიწერი ცხოვრება და ამის ის პროპაგანდა კი არ მიდის. ნუ აი გაგებით პროპაგანდა, რომ გაგება რა. სწავლა ყველაფერი აი ეს რაც დედამიწაზე არის სწავლა არის წუთი სოფელში როგორ იცხოვრო ამასაც სწავლიან. პარალელურად უნდა ისწავლებოდეს პარალელურად. როგორც ეს აუცილებელია, რა თქმა უნდა, აქ ცხოვრობთ ჯერ. ხო, მაგრამ ამის ტოტალიტირება ესე დონეზე და გლობალურება აი ესეთ იმით ყოვლის ფასაზრისით გადმოცემა რომ ეს არის ერთადერთი აუცილებელი არ არის სწორია. პარალელზე უნდა მიდოდეს სწავლა იქით გასამგზავრებლად. არც ერთი ინსტიტუტი არ არის სოფლიოში რომ ადამიანს ამზადებდეს იქით გადასასვლელად. ამის როლი რელიგიას აქვს და თავს ვერ ერთმევენ. სოფლიოში რელიგიის დანიშნულება ეს არის მოგამზადოს იქით გადასასვლელად. აბა რელიგია რა არის? რელიგია არასოდეს არ არის მიწიერი, აი ხილული სამყაროზე ამბების მოყოლა. ყველა რელიგიური ფორმები სოფლიოში ეს არის იქით აქ ქვეყანაში ყოფნის დადასტურება. ხო, ეს იქნება ბუდიზმი თუ რა სხვა ფორმები როა. ნახეთ რელიგიას აქ ეგ აღებული და თავს ვერ ართმევენ. ჭეშმარიტ გაგებით ეკლესიას, აი ქართული დახმარებაში ბერძნულ სიტყვას რო ხმარობთ ეკლესიის დანიშნულება რა არის? ქრისტეს დანიშნულება რა იყო რომ მოვიდა დედამიწაზე? შემოიტანა ახალი ამბავი. ევანგელია ხო კარგი სასიხარულო ცნობა არის. მარტო ქრისტიანული ტერმინი კი არ არის ესა. ძველ საბერძნეთში სიტყვა ევანგელიას ლიტერატურაში და სხვა ყველგან ხმარი, ეს იყო ყოველდღიური სახმარი. კარგ ამბავს რო იტყოდა ადამიანი, იტყვა ევანგელია ექვიოდა მაგას. კარგი ცნობა მოვიტანე. კარგი ცნობა სასიხარულო კეთილი. ეგ ტერმინი ქრისტეს კი არ მოგონია. ბერძნულ ენაზე ევანგელია ამას ნიშნავს და ჭეშმარიტად ყველაზე ნამდვილი ამბავი. არგი სასიხარულო იესო ქრისტე მოიტანა. ამდენად ეს სიტყვა, ბერძნული სიტყვა, ამასთან მაღალ ხარისხში ავიდა. ნამდვილ ხარისხში ავიდა. აი ამისი არის ნამდვილი კეთილი ამბავი. თორე ის ამბავი, რომელიც საიცი გაიგე 100 მილიონი მოიგე. გაგახარეთ. კეთილი ევანგელია. ევანგელია, კარგი ამბავი გაგაგებინე. რა არის კაი ამბავი? შენ მოიგე 1 მილიონი. და იესო ქრისტესთან ამ სიტყვა მაღალი ის მეიყო დანიშნულება უფრო ძლიერი. და კერძოთ რა? სიკვდილი დამარცხებულია. ესე ღმერთთან დაშორება დამარცხებულია. აღდგომა გარანტირებულია. აი ამაზე კაი ამბავი რა არის? აი სასიხარულო ამბავი ზუსტად ეს არის. ჩვენ ეგვაწუხებდა ხო? აი მე რა მოგველის? და როგვაწუხებდა რა არის დადასტურება? იესოს რა დახვდა? რელიგია. რელიგიურ სფეროში შემოვიდა. იმ პლანეტაზე, რომელ პლანეტაზე იესო შემოვიდა პირველ საუკუნეში, რელიგიური პლანეტა იყო. მთელი რომის იმპერია. რომის იმპერიის დაქვემდებარებული ქვეყნები. აბსოლუტურად ყველა წარმართა. ესე იგი რელიგიის წარმომადგენლები. ქრისტიანთა მთელი ხალხი აზროვნებდა, ფიქრობდა, რომ ამ ხილულ სამყაროს გარდა არის იქითა ქვეყანა. და სწორედ ერთადერთი არის პიროვნება, რომ თქო, რომ ნამდვილი ჭეშმარიტი წარმოდგენა იქითა ქვეყანაზე იესოს ეკუთვნის. ეს იყო მესია. ჭეშმარიტი მესია. ქრისტეს ხარება მათედან ძველ ახთგმის ციტირება 600 ჯერ არის მათ. აი ყველაზე ბევრი არის 600 ხუმრობთ, დაგიწვიათ. თან ეგ ბერძნულ ენაზე არის. პირველად დაიწერა ბერძნულ ენაზე. ხოლმე ებრაელებისთვის. ვიღაცა იტყვის რატომ ბერძნულ ენაზე? იმიტომ რომ რომის იმპერიაში ებრაელები გაფანტულები იყვნენ ყველგან. და ბერძნულ ენა იყო როგორც საერთაშორისო ენა. და როცა ბერძნულ ენაზე იწერება ეს და ეს ყველა ბერძენი გაფანტული ებრაელისთვის განკუთვნილი გაიგებს რა წერი აქ. მე ებრაულ ენაზედაც ითარგმნა ეს თორი ისე პირველად დაიწერა ბერძნულ ენაზე. ებრაელებისთვის მან წარმოდგენილია იესო ქრისტე როგორც მესია და ებრაული ცნობიერების გათვალისწინებით არის მოწოდებული. მარკოსთან როგორც მოსამსახურეა წარმოდგენილი ღმერთი. ლუკასთან როგორც კაცის ძე, ადამიანური ბუნება ესე იგი. იოანესთან ღმერთის ძე, ღვთისშვილი. და ძალიან უფრო ფილოსოფიურ ასპექტშია გააზრებული იესოს საქმე და მოღვაწეობა. პირველი ორი სამი სინოპტიკური არის, ერთი ხედვა, ერთი იმით არის. მეოთხე იოანე განსხვავებული არის თემობრივი თვალსაზრისით. აი ამ პიროვნებამ მოიტანა ამბავი, რაც აწუხებდა კაცობრიობას. ელოდებოდნენ, ხო? და აწუხებს კაცობრიობას რა. ცეკუზე სიცოცხლის ამბები, როგორ არის, სად მივდივართ, რა ვისწავლოთ, რატო ვისწავლოთ, ბრძოლობთ, რისთვის ბრძოლობთ. საერთოდ ომების ისტორია არის, კაცობრიობის ისტორია და იცით რა იყო განმაპირობებელი აი ომების წარმოებისა? გამყარებული შეხეთულება ხილულ სამყაროზე რომ მე ვარ აქ და სხვები უნდა დავიპყრო, მე უნდა გავბატონ და სხვა უნდა მოვსპო. იესო ქრისტემ მშვიდობა რატომ მოიტანა, იცით? როცა ესეთი გაგება შემოდის, რომ იქით ქვეყანა არის ნამდვილი, მე შენ აღარ გეომები.
აზრე რა ხმერ შენ მეტოქე ჩემი აღარ ახარ მეც არა ვარ შენი მეტოქე შენ შორის მშვიდობა დამყარდა შენც თუ შეიგნე და მეც თუ შევიგნე რომ აა დროულად ვცხოვრობ დროებით შეიძლება გეო მომე შენ დააგიპყრო ტყავი გაკაცრო იქით ვარ გადასასვლელი და თუ ამას დავამატებთ იმას რომ აი აქ ჩადენილი რაღაცებისთვის მე პასუხს ვაგებ რა თქმა უნდა საერთოდ სრულად აღარ მექნება შენ დააგიპყრო სისხლი ვღვარო იესო ქრისტე ჭეშმარიტად მშვიდობის დამაყარებელია კაცობრიობის ისტორიაში მაგრამ იმასთვის ვინც ამას იწამებს ვინც არა და აგრძელებს ესე ომს და თელამბავს უცნაურია პირველ საუკუნეში იესო მოვიდა და თვითუფლელობა ნახეს ეს იქიდან მოყოლებული 2000 წელი გავიდა და კაცობრიობამ რამდენი ომის ისტორია გაიარა ერთმანეთს ხოცვაჟლეტო არ დააკლეს ხო აი ესეთია ცოდო დაცემული ადამიანის ბუნება და როცა იქნება ჩვენ დღეს ეს უნდა შეწყდეს ახლა ახლა მუდმივად ასე დედამიწაზე ერთი თაობა მოდის, ომობს, მერე მიდის, მეორე თაობა მოდის, ომობს, მიდის და ეს ახლა რაღაც აბსურდში გავდივართ. როდესაც ამ ხედვით უყურებთ დედამიწას, ჩვენ აუცილებლად რაღაც თეორიას შემუშავებთ, რომელ თეორიასაც ეწოდება აბსურდის თეორია ეგზისტენციალურ საფუძველზე დაყრდნობით. აბსურდის ფილოსოფოსი კამიუ შეხედულება ასეთ იყო სამყაროს. შორს ვერ გავით. აა მართლაც თუ შორს ვერ გახვალ აბსურდია ეს რა, სიზიფეში რომ არა. რა არის ეს? თან აქ მე ოპტიმიストური იმით მაინც რო ვიცხოვროთ. უკვე აქ შეეშალა პატარა მოაზროვნი არის. თუ აბსურდულია სამყარო, რატო უნდა ვიცხოვრო და რატო არ უნდა მოვიკლა თავი მე ვერ გავიკე. აბსურდში თუ შემიყვან თავი უნდა მოვიკლა და კამიუ მეუბნება აბსურდში შედიხარ თავი არ უნდა მოვიკლა ცხოვრება გააგრძელო. მე არ მესმის წინააღმდეგ უკვე ეგა. ხო, ამიტომ კომუნისტი იყო ეგ კაცი და კომუნისტ ათეისტური შეხედულებით აფიქსირებ დედამიწაზე აბსურდულ ცხოვრებას და გამოსავალს რაში პოვნობ, იცი თუ გადალახე აბსურდი. ხუაზრობა მაშინ შინაარსები უნდა შეიტანო ამ ცხოვრებაში და ვაშენოთ ის და ცდილობდა იგი კომუნისტებთან შერიგებას. მე რა განუტკა ხო ეგ საარტრი ესენი გადაიქნა თავს. ორივე კომუნისტი იყო, კომუნისტური იდეოლოგიის დამცველები იყვნენ, თავისებური გაგებით. ესე რა არის კომუნისტური იდეოლოგია? ერთადერთი რეალობა არის ხელული სამყარო და როგორ დაიმკვიდროთ ადგილი აქ. მე რა რომ აბსურდი არის ჩვენი ცხოვრება, მოვაწყოთ ისე რომ არ იყოს აბსურდული. ვიშრომოთ ისე რომ აბსურდული არ იყოს შრომა. ფაქტურად აბსურდული შრომა სიზიფეს შრომა იყოს საბჭოთა კავშირში. ამიტომ არ მოწონდათ კომუნისტებს არანაირი მიმდინარეობა ეგზისტენციალიზმისა და მიუხედავად იმისა, რომ სარტრი და კამიუ კომუნისტური პარტიის წევრები იყვნენ, საბჭოთა კავშირის კომუნისტები მას არ იღებდნენ თავიანთ პარტიის წევრად. მათი ნაწერებს ტაბუ ჰქონდა დადებული. ხედავთ, იმიტომ ისინი სხვანაირად უყურებდნენ ამას. ფაქტურად საბჭოთა იდეოლოგია აბსურდული იყო. ამათ კიდე არა ეს როგორ ეს აბსურდული კი ეს არის ნამდვილი. ნამდვილია და არანაირი უაზრობა კი არ არის საბჭოთა ცხოვრების მოწყობა. ერთადერთი სააზრესი და სწორი კომუნისტური შეხედულება სამყაროზე. კომუნიზმის დამყარება არის. ესე პროფეტული არის მარქსიზმი და ფაქტურად იდეალიზმი და გარკვეული გაგებით რელიგია არის და რატო იყო ათეიზმი კი გაუცებული ვარ და აი უტოპია რა. აქ დაამტკიცა კიდევაც 70 წლიან ისტორიაში ვერაფერი ვერ შექმნეს. რაც შექმნეს რა ისევ დაანგრიეს. 70 წელი მთელი ამ ისტორიის მარფ. რომის იმპერია 1500 წელი იარსებოდა კომუნისტებმა 70 წელი. და ეს იყო ამათი დაპირება კომუნიზმის შევალთო. 21 საუკუნეში უსახყარობის პრობლემა უნდა გადაჭრილიყო. გადაიჭრა? არ გადაიჭრა. ასე რომ სწორი იყო ის დასავლეთის ხალხი რომელიც აკრიტიკებდნენ ამას და უტოპიას უწოდებდნენ. ერთადერთი სწორი შეხედულება სამყაროზე, ადამიანზე, ადამიანურ ყოფაზე, ცხოვრებაზე, სიყვარულზე, სიცოცხლეზე, უკვდავებაზე იესო ქრისტეს ეკუთვნის. ამიტომ ყველაზე დიდი პიროვნება კაცობრიობის ისტორიაში იესო ქრისტეა განკაცებული ღმერთი, რომელიც 100% ადამიანია, 100% ღმერთია. აი ეს არის სოფლიოს კაცობრიობის მხსნელი. ტერმინი ახალი აღთქმა ხო არ გონიათ ვერმე ადამიანმა მოიგონა? ახალი აღთქმა ტერმინი ძველ აღთქმაში არის მოცემული. წინასწარმეტყველ იერემიასთან გვხვდება ჩვენ 31 თავში, 31-ე, 32-ე მუხლში. პირდაპირ წერია რომ აი მე თქვენ თავ დებ ახალ აღთქმას, იაკობს ისრაელს ეუბნება, რამე თუ მე თქვენმა მამებმა ძველი აღთქმა დაარღვიეს და ამ ერიდან მე ვდებ ახალ აღთქმას. ამას ისევ წამოატივტივებს იესო ქრისტე და საიდუმლო სერობის დროს პირდაპირ ეუბნება მოციქულებს. აი ლატეხეთ პური, გადალიეთ ღვინო, ეს არის ახალი აღთქმა დადებული. ახალი აღთქმა იხმარება ბიბლიაში ძველ აღთქმაში და ახალი აღთქმა საფუძველს და აფორმებს იესო ქრისტე. და კავშირის გაგებით ახალი აღთქმა იხმარა ტერტულიანემ. ასე შეიქმნა ეს ტერმინის ისტორია, რო იცოდეთ, ისე ბიბლიდან არის აღებული, ტერტულიანი მიგდანა იყო. მხოლოდ კავშირის გაგებით, თქვა კავშირი ადამიანსა და ღმერთს შორის, ძველი კავშირი და ახალი კავშირი. ტერტულიანემ ასე იხმარა. ღმერთმა კი პირდაპირ უთხრა, ძველი დადებული ხელშეკრულება აღთქმა ეგ არის.
თქვენმა მამებმა ვერ შეასრულეს. ამიტომ ამას ვაუქმებ და ვდებ ახალ აღთქმას. და ახალი აღთქმისა ჩავდებ თქვენ გულებში და გონებაში. იესო ქრისტე, ეს პირდაპირ, აი პირდაპირ ესე თქვა. გატეხა პური, ღვინო და უთხრა. ეს არის ჩემი სხეული. აი მისთვის დაათქმული. ეს არის ახალი აღთქმა. სისხლი დანთხეული. ჩემი სისხლი ესე იგი წვეთ და დაამატა ახალი აღთქმისთვის დადებლებ ასეთი რო იყო, ხო ახალი. ასე რომ ეს ტერმინი რო იცოდეთ, იმას ეკუთვნის ადამიანების მოგონილი არ არის. მართლაც რა დაიდო, რა კავშირი დაიდო ჩვენსა და ღმერთ შორის 2000 წლის უკან, იესო რა თქვა? აი ეს არის მაგარი რამ, ეგ არის ახალი ამბავი. სასიხარულო ამბავი არის ყველასთვის. და მიხედავთ ამის ადამიანებს არ უნდა თამის მიღება. თუ დათ მოდერნიზირებულად იღებენ, გადააკეთეს, გადმოაკეთეს ლიბერალური და ფაქტურად აგრძელებენ ისევ წარმართულ ცხოვრებას, როგორც რომის იმპერიაში იყო რელიგიური კაცობრიობა და ამ რელიგიურ კაცობრიობაში, იმჟამინდელ კაცობრიობაში დადიოდა იესო ქრისტე და ნამდვილ წარმოდგენას იძლეოდა სამყაროზე, სამყაროს შემოქმედზე, თავის თავზე, ხსნაზე და მარადისობაზე, ამას არავინ არ უჭერებდა. დღესაც იგივე მდგომარეობა. ესე განკაცებული ქრისტე არ დადის ახლა, მაგრამ სამაგროთ მისი წერილი ყველა ქვეყნის შვილებს ჩამოურიგა. და ზოგმეს აიღო და თავისებურად მოთარგმნა. ზოგმა თავისებური დაამატებები მიცა და დაამატა რაღაცები და ისე რელიგიურ სფეროში დარჩით. დღეს პლანეტაზე ეხლაც რომ მოვიდეს ესე გადაირევა რა. აი ხვალო განკაცდეს სიტყვაზე ვიცხი. ისევ დაიწყებს იმას, რაც პირველ საუკუნეში თქვა. აი რანაირი ქრისტიანული პლანეტა არის ეს? მასიურად ეს არავის არ აინტერესებს, მაგრამ ეკლესიის მშენებლობა, ესეთი ჩამოყალიბება მიმდინარეობს. ეკლესია, რომელიც გულისხმობს არა მატერიალური ცნება კი არ არის ეს, ეს სულიერ ინტელექტუალური ცნება არის. ადამიანების კუთვნილება, ადამიანების ერთობლიობა ეკლესია. და ადამიანთა ერთობლიობა გაფანტული დედამიწაზე როა, ისინი ხვდებიან ადგილზე ღმერთს, პაემანი არის დანიშნული, სადაც სიტყვის გადმომცემი არის ღმერთი. და ის წერილი ყველას ჩამოურიგა 66 წიგნი. და ვინც ამას აი ესე გამიიტანს, ის არის ღმერთის ეგრეთ წოდებული მასწავლებელი და წინასწარმეტყველი, მხოლოდ არა გამოცხადებით, არამედ ამ ბიბლიური ტექსტის გადმოცემის თვალსაზრისით. ესე უშუალოდ მალაქიას და ისაიას და იერემიას როი ცხადებოდა და თავის აზრებს ამათ პირით განაცხადებდა, ეს ახლა აღარ არის. აი ესეთი ისეც მინდა პატარა ჟელობის მაგვარი რაღაც შემოგთავაზოთ. მათესთან როცა წერია დაბადება იესო ქრისტესი, გახსოვთ მეორე თავი როგორ იწყება, გენეალოგია მეორე და როგორ იყო იესოს დაბადება, დანიშნული იყო მარიამი იოსებზე და სანამ ისინი შეერთებოდენო, ესე იგი სანამ დანიშნულობა არ ნიშნავს შეერთებას, ჯერ ინიშნებოდა და რამოდენიმე თვის მერე და შეიძლება ერთ წელიწადს გაგრძელებულიყო, მერე შედიოდნენ კავშირში. მან წერია სანამ შეერთებოდენო სულიწმინდისგან დაურსულებული იყო და ეს იოსებმა შეატყო და უნდოდა გაეშვა ჩუმად, რო არ ჩაეკოლათ. იოსებს სიზმარში ანგელოზი ეცხადება და ეუბნება, რომ ნუგეშინია მაგის მიღება. ეს მას სულიწმინდით არის ნაშობი, ესე იგი ის დაპირავ, ესე იგი მორწმუნეობას, რწმენას აქ აცხადებს იოსები, რომ ძალიან ძლიერი რწმენა ქონია მესიის მოლოდინისა. დააკვირდით ამ ფრაზას: სულიწმინდით იბადება იესო ქრისტე, არა კაცით. ეხლა გადმოვიტან ესეთ რამეს: ბავში რო ჩდება, ეგ სულიწმინდით ჩდება თუ არასულიწმინდით? ერთ შემთხვევაში უშუალოდ სულიწმინდით ხდება ახალი სიცოცხლე ჩარევა და მეორე შემთხვევაში, როცა ადამიანი კაცი ქალს უერთდება ირიბი გზით, ისე სულიწმინდა მუშაობს. ესე იგი ბავშვის გაჩენაში შენ კი არ მონაწილეობ, ქალი და კაცი, სულიწმინდა მონაწილეობს. ამას კიდევ რამე ხდება და მანდამაც ის უყვირთ, როცა ეს გაცნობიერდება, ძალიან რეალურია რწმენაში შემოიტანო, რომ იესო ქრისტე სულიწმინდით დაიბადა. განა თქვენ სულიწმინდით არ ხართ გაჩენილი. აბა სატანა არა ჩენს სიცოცხლეს. მამა და დედას შეუძლია სიცოცხლის გაჩენა? დედა და მამა გამტარი არის სულიწმინდისა. სიცოცხლეს მოკლეთ აჩენს ღმერთი. ჩვენც სულიწმინდით ვართ დაბადებული, მაგრამ არა მისტიურ თეოლოგიურ მესიანისტური დანიშნულებით. როცა ამას შევერთებს, მეტად სარწმუნო და მისაღებია იესო ქრისტე იძამოთ, რომ სულიწმინდით დაიბადა. და იოსები რო გაყარებოდა მას, იგივე იქნებოდა, დაიბადებოდა სულიწმინდა. ადამიანები ამას არ მიიღებდნენ როგორც სასწაულს. ადამიანი ცოდვა დაცემული ადამიანის თვისება რა არის? გამყარებული ათეისტური და ყველაფერს ესე უყურებს. ეს ესე იგი იაკობისმა გააჩინა. იაკობი არავის არ აჩენს. ჩემს გაჩენაში ღმერთს აქვს უდიდესი წვილი, ასე თქვენში. დედა და მამა გამოყენებულია. სულიწმინდა რომ არ ჩარეულიყო, დედა მამა რას გააკეთებდა?
ვინ არის სიცოცხლის წყარო? ღმერთ. როგორ იბადება ადამიანი? აი რა შეგიძლია, ჩვენ რა შეგიძლია? განა მე ვარ ჩვენ შვილს, განა თქვენ გაგიჩენიათ შვილი. აი რა არის თქვენზე დამოკიდებული? რაღაც ერთგვარად აღტკინებული მდგომარეობაში, შეხვიდეთ ურთიერთობაში ქალთან და არც იცით რა ხდება. მერე უცებ და ჩასახვის პროცესი და ისეთი გამყარებული და ჩოულები რომ უი მე გავაჩინე, მე გამიჩნდა შვილი. ეს ისულელია. გამყარებულია ჩვენი ტვინი მატერიალური კატეგორიებით. არა, ყველა სიცოცხლის შემოსვლა სულიწმინდით არის. ადამიანის მონაწილეობით რო ყოფილიყო იესო ქრისტე, ცოდვილი შემოვიდო და იესო ქრისტე. იმის გამო რომ მას ცოდვა არ უნდა ქონოდა, საჭირო იყო სუფთად სულიწმინდის მონაწილეობა. ახლა კი სულიწმინდა ჩემ გაჩენაში რომ მონაწილეობს, ორი ადამიანი ერთდება ერთმანეთში, ქალი და კაცი, ორივე ცოდვა დაცემული და სულიწმინდის მეშვეობით ჩვენი მე როგორც ცოცხალი ადამიანი, მაგრამ ცოდვილი. ამის გამო მჭიდება მე გამომსკიდველი, მაგრამ გაჩენილი ვარ სულიწმინდის მეშვეობით. დედაჩემს და მამაჩემს წილი არ აქვს, გამოყენებულია და მე ცოდვილი ვარ. ამდენად ქრისტეს დაბადება დედისა და მამის კოპულაციის გზით ცოდვილი შემოვიდოდა და ეგ ვერ გამოისყიდა ჩემ ცოდვებს. ამიტომ არის რომ კაცი არ გაეკარა სულიწმინდა სუფთად. ძალიან ადვილი გასაგებია ეს. აი ძალიან მარტივია. არ ჭირდება რა ამას თეოლოგიები, ცოტა მედიტაცია საჭირო და სარწმუნოთ მიხვდებით რატა როგორ. რატომ მოხდა ეგ? აი რატომ არ გაეკარა იოსები? ცოდვილი არის მარიამი, ცოდვილი არის იოსები. ორივე ცოდვილი ადამიანია. და ორივე შეერთების შედეგად დაიბადებოდა მაინც ადამიანი, მაგრამ იგი უკვე სულიწმინდით არის ყველა, კიდევ მეორე სულიწმინდით არის ყველა დაბადებული. მაგრამ ცოდვილები ვართ. ცოდვაში ვიბადები შემოვდივარ რა. ესე იგი სატანა კი არ აქტიურობს ჩემ დაბადებაში. სატანას არ შეუძლია მონაწილეობა. შემოქმედი არ არის სატანა. სატანა ვერავის ვერ ქმნის. ესე რომ იყოს დავიღუპებოდით. ქმნის ღმერთი. აი ადამიანის შექმნა ევა და გაუშვა მაგაში. ადამიანში არის ყველა კაცობრიობა მოთავსებული. ეს გადადის ესე რა უცნაური რამე, მაგრამ უნდა გაწყვეტილიყო ეგ ჯაჭვი. გამოსყიდველი იმ თავითვე უნდა ყოფილიყო ღმერთი და არა ადამიანი. ესე იგი რო იბადება განსხვავება ისაა, რომ მე რო ვიბადები სულიწმინდით, მე ღმერთი არა ვარ. მე ადამიანი ვარ. ესე იგი დაქვემდებარებული. მაგრამ სულიწმინდით, ღმერთით ესე იგი. სულიწმინდა ხო ღმერთია? ისე არ შეიძლება მე გავჩენილიყავი. თუ როგორც მაგალითად ირემია ლაპარაკობს და ირემია კი არ ლაპარაკობს. მე რო იმ ეპოქაში ვყოფილიყავი და მომესმინა ირემია, მე ვიცი რომ ღმერთი მე ლაპარაკება და არა ირემია. თავად ირემია მარიც რომ ისაიელ კი არ ლაპარაკობს, ღმერთი ლაპარაკობს ისაიათი. მოსე კი არ ლაპარაკობს, ღმერთი ლაპარაკობს მოსეთი. და ემპირიული ხედვა როგორია, იცი, აი მოსე ლაპარაკობს და რა თქმა უნდა აუჯანყდა და ძმა და კიდე ყორახი და აი ეს დაფანი და ისინი თუ გახსოვთ ხო რიცხვთა წიგნი რომ წავიკითხეთ. და შური შემოდის. აი ეგ არის ინტელექტი უკვე როცა გადის უკვე ესე დონეზე, შეხვდები რომ ის რო ლაპარაკობს არაფერ შეში არ არის. პავლე რატომ იყო რომ არ გამოხატავ და აგრესიას და არც ქრისტე არავის მიმართ. არც სტეფანე. სტეფანეს ქვას რო უტყავენ აგრესიას რატო არ გამოხატავს, იცით? მისი ცნობიერება ისე დონეზეა გასული, რომ ცნობიერებით ხედავს რომ ვინც ქვას ესვრის, ეს კი არ ესვრის. სატანის იარაღია ეს. ესე იგი სატანა რო არ იყოს, ეს ქვას არ ესროდა. ამიტომ იძახის ეუნება აპატია ღმერთ ვარციან რასაკეთებს. თორე ეს რო ესროდეს, მაშინ როგორ და როგორ შეიძლება ესე შეხვდე? არაფრით არ შეიძლება ეგ. ამიტომ რას ამარცხებს იესო ქრისტე? და ვის ამარცხებს? სატანას. რას გვეუბნება მე? არ მივნებდეთ მას. არ ჩაუვარდეთ სატანას და არ გამოგვიყენოს როგორც იარაღი. რით უპირატესობს ქრისტიანი არაქრისტიანისაგან? ის უკვე უარგისი იარაღია სატანის ხელში. ეს ისეთი თოფია სატანის ხელში, რომელსაც ტყვე არდევს და ვერც გავარდება. ეს უნდა ვიცოდეთ, აბა რა არის ახლა დაჩუტული ქრისტიანობა, რა გვინდა ან ესეთი რიტუალური ქრისტიანობა, არაფრის მომცემი არ არის. ჩვენი გონება ამ დონეზე უნდა გავაფართოვოთ და მივხვდეთ. ყველა ადამიანი იბადება ღმერთით, სიცოცხლე ღმერთიდან არის და ჩვენთვის სასწაულია ნებისმიერი ადამიანის დაბადება. ეს ისეთივე სასწაული, როგორც იესო ქრისტეს დაბადება. იესო ქრისტეს იმით არის სასწაული, რომ ღმერთმა ადამიანის ფორმა მიიღო. ჩვენ კიდე ვიბადებით ღმერთები არა ვართ. ჩვენ ვართ ადამიანი. აი ადამიანში დაბადებული ყველა ადამიანია სულიწმინდის მეშვეობით, მაგრამ ცოდვა დაცემული, იმიტომ რომ ადამიანს ცოდა. ადამიანის ცოდვის შედეგად სიკვდილი შედეგი არის. უკვე ამის შედეგი რა არის? ცოდვა დაცემული სიკვდილი. რა არის სიკვდილი? სიკვდილი არის ღმერთს სამუდამო დაშორება. ღმერთს სამუდამო დაშორება რას იწვევს? ტანჯვას. ადამიანს არ უნდა ტანჯვა. რა უნდა მოხდეს ამისთვის?
როგორ ნავირიდო ეს? ჩემი ძალებით ამას ვერ ვაკეთებ, ყველანაირ რიტუალებით, ამიტომ საჭირო არის ვინც სიცოცხლეს შექმნა, მე რო გაუფუჭე, იმან დააღადგინოს, ის არის მთავარი. სწორია ლოგიკურად რომ ღმერთი ჩაერევა. ღმერთი ერევა იმ თავითვე, მოდის ღმერთი, განკაცდა, ჩვენი ფორმა აიღო, შემოვიდა უცოდველი, ერთი მისხალი ცოდვა არ ქონდა. იგი ცოდვილი კაცის გამო არ მოხდა, ქალის თესლით მოხდა. ქალის თესლია გამოყენებული და სულიწმინდა. და ქალის თესლი და ფორმა იმიტომ რომ ადამიანის ფორმის მატარებელია. სქესი განსხვავებულია, ამიტომ ქალი იმიტომ რომ ქალს საშო აქვს და ისეთი ფიზიოლოგია აქვს რომ იქ უნდა დაბრუნდეს და არაკაცში და ესეც სწორია. და ახლა იესო ქრისტე რომ ქალად არ დაიბადა, ესეც სწორია. არ შეიძლება და ქალის ფორმით მოსულიყო. აი ეს თქვა ედვარი გამოძახილი ფემინისტებს და ვიღაც თეოლოგებს, რომელიც ქალი იყოს სქესი და უსქესოთა ისეც თეოლოგიაც არის. ქრისტე რითი არის დაკავებული თეოლოგები გაუწთებით რა. ეს არის ერთ-ერთი ძალიან საპასუხისგებლო თემა. თავდაპირველად უცოდველი ადამიანი უცოდველი იყო, უნიკალურები არიან. ამათ ცოდვა გრამი არა აქვთ. ცოდვის ამუშავება მას შემოხდა, როცა დარღვეული იქნა ეს პრინციპი, რომელიც დადებული იქნა ედემის ბაღში, ღმერთმა რომ დადო ეს. დაარღვიეს. ამის შედეგად ცოდვაში აღმოჩნდა კაცობრიობა და გაყვანა მთელი ეს ეკოსისტემაც. ამას ადამიანი როგორ გამოიხსენეს? ვიბადებით ცოდვაში, ცოდვილები, მაგრამ სულიწმინდით. სადა ნაფეს არ ქმნის. მას არა აქვს ეგუნარები, მისი გაჩენილი ჩვენ, იმიტომ რომ თვითონაც ქმნილება არის. უმაღლესი ანგელოზი არის და ძალიან ესეთი ლამაზი და ესეთი მოჯახე არსება არის. არამატერიალური, სულიერი არსება არის და უძიდესი ინტელექტის პიროვნება არის. მისასვლელი აქვს ღმერთთან. ხო, ანგელოზთა იერარქიაში მთავარ ანგელოზი არის. აჯანყებული და ანგელოზების გარკვეული ნაწილი მიიმხრომან. გარკვეული ნაწილი არა. სამიზნე სატანის არის ადამიანი. ღმერთს ვერაფერს ვერ დააკლებს. ამიტომ ადამიანებს უნდა შეუტიოს და არის შეტევა სახორციელებს. მაცხოვრმა სწორედ ძველი აღთქმას დრო დაუდო ახალ აღთქმამდე გააფრთხილა კიდევაც. ამ მსხვერპლსაჭვილის რიტუალის ჩატარება სწორედ იმას მოასწავებდა, რომ შენ ელოდები გამომცხიდველს. და როცა გამომცხიდველი მოვიდა, ეგ გაუქმდა. შესრულდა და იმიტომ შესრულების შედეგად ადამიანთან ახალი აღთქმა დაიდო გულში და გონებაში. თლიანად გაანთავისუფლა რელიგიური რიტუალებისგან და პირდაპირ მის სამსახურში ჩაიყენა და მის ოჯახში ჩარიცხა. აი ეს არის ეკლესია. და 2000 წელი ეკლესიის მშენებლობა მიდის. ხო თითეული ადამიანი არის ნაწილი. ხო აი მთელი გრანდიოზული იმაში გამიგე და აი ამას რომ მოკრიფავს ღმერთი ერთ ჩვენ ერთ დღეს, ცათა სასუფევლის მოქალაქები ესენი არიან. ცათა სასუფეველი კიდე ქრისტემ თქვა რეალობაა. რეალური აი როგორც არის, აი ვაშინგტონი რომი რეალობაა ხო? აბა მოგვატყუა კაცო გან. და ცოდვის გამოსყიდვის გარეშე იქ ვერ ამერ შევიდოდა. ვიბადებით რა თქმა უნდა სულიწმინდის მეშვეობით, ისე ჩვენ რას გავაკეთებთ, მაგრამ ცოდვილები ვიბადებით, იმიტომ რომ ღმერთს დავშორი ადამიანთან მოყოლებული. გამოსყიდვაა საჭირო, ვიღაცა მის უნდა გამოასწოროს. ადამიანი ვერ გააკეთებს ამას. და ბუნებრივი ეს ჩვენ ძალებს რაც აღემატება ღმერთისთვის ძალიან ადვილი არის. აკეთებს ამას ღმერთი და ეს არის სასწაულთა სასწაული. ადამიანის ფორმა თან აბსოლუტურად 100% ღმერთი, 100% ადამიანი, უცოდველი გრამი ცოდვა არ აქვს. და როგორ ხდება რომ ჯვარზე გაყვის დროს ხდება სასწაული უხილავი, ვერ ხვდებით რომ კაცობრიობის ადამიანთან ვინც დაიბადება ბოლო ის ადამიანი რომელიც არ დაბადებულა, რომელიც არ დაბადებულა ის ხო იცის ღმერთმა უნდა მოვიდეს ცოდვილი, აი მის ცოდვაც გამოსყიდულია. მხოლოდ იმან უნდა გააცნობიეროს და დააფიქსიროს რომ ცოდვილია და მერე შემოუშვას იესო ქრისტე. აი ეს არის სასწაული, ამას ვერც ერთი მეცნიერი ვერ ახსნის. პირწმინდად ღმერთის სიტყვას უნდა დაუჯეროთ. აი აქ არის საჭირო რწმენა. რომ ვერ ახსენი მე ეს. ვერანაირი ფორმულით ვერ ახსნით. როგორ რანაირად შეიძლება აი არ ვიყავი დაბადებული ხოლმე? ქრისტე 2000 წლით ადრე დაიბადა ჩემზე რომ შემოვიდა. და რომ მეუბნები ახლა ცოდოგა რანაირად მე არ ვიყავი და ეგ სანამ მე დავიბადებოდი 2000 წლით ადრე ის ჯვარზე ეკრება ჩემი ცოდვილი ბუნებისა გამო. და მელოდება მე 2000 წელი რომ მოვედი გავაცნობიერე ჩემი ცოდვილებო და მხსნელის აუცილებლობა თავში შემოვიტანე. აი ეს არის რწმენა და მის ოჯახში ვირიცხებით. და შესაბამისად ხდება ჩვენი შემოტევებისგან, სატანური შემოტევა თავდაცვა. და ესე იგი მე მებრძოლი ვარ. მე ვებრძვი სატანურ აზრებს, სატანის ფორმებს, ადამიანური ფორმა იქნებეს, რაღაც მატერიალური ფორმა იქნება, ყველანაირი ფორმაა სატანური. ყველაფერს იყენებს ის. სისუსტეში დაგიჭერს და იმას შემოიტანს.
ამიტომ ქრისტიანი მუდმივად ფხიზლობს და აკონტროლებს. მაგარი ისა აქვს მაგას. ციხე გალავანი დარტყმული, რომ ვინმე არ მომატყუოს. და ცხოვრებაში მოგეხსენებათ, ჩვენ მუდამ გვატყუებენ რა. ვიხიბლები ჩვენ სუსტ წერტილებს დაინახავს სატანა და ფორმებით ჩემოდის. რაღაცნაირად აი ან ლამაზი ლამაზის ფორმა თუ მაგი თავარ ძალიან დაბული მაღაზე, ან ფულით შემოვა. აი მოკლედ ათასნაირი ფორმა აქვს. და ბუნებრივია აგიღებს რა ის, დამთავრებულია უკვე შენ უკვე სატანის სამეფოში ხარ და სატანის სამეფო ხო არის, სატანასაც არის და იქ არის განწესებული. ხო, აბა რა არის ეს რეალობა არის ესეთი ადგილი ჯოჯოხეთი როქვია და ჯოჯოხეთის ეტიმოლოგია ქართულში ისე ცნობილი არ არის ეს ეტიმოლოგია. რას ნიშნავს ეს? რასთან არის შედარებული? როგორი რეალობა არის ესე, როგორც ცათა სასუფეველი, როგორც რეალობა ზუსტი აღწერილობა არ არის, შედარებები არის მათესთან, როცა იესო ქრისტე რას ვადა რო ცათა სასუფეველიო და მოყავს სხვადასხვა შედარებები, ხო, მაგალითები და იგავებია ძალიან ბევრი მეცამეტე მე-14 თავში, ხო, განსაკუთრებით მეცამეტე თავი მათესთან იგავები რო არის მოცემული. მერე მათ ერიდები ესეთ რამეს, რომ არიძახის ღვთის სასუფეველს, ღმერთის სახელს არ ახსენებს, იმიტომ რომ ეს მათეს სახარება განკუთვნილია ებრაელებისთვის. ებრაელები უფრთხილდებოდნენ ღმერთის სახელის ხსენებას და არ ახსენებდნენ. წმინდა იყო და აღმატებული ეგ ხვდებით. აქ ამითაცა ჩანს, რომ მათეს სახარება ებრაელებისთვის არის განკუთვნილი. ებრაელები და იმიტომ არის ყველაზე მეტი ციტირება ძველი აღთქმიდან. 600-მდე ძველი აღთქმის ციტირება არის მათედან. თუ ტექსტი არიცი, რას გაანალიზებ? მთელი ტექსტი უნდა იცო. ბიბლიის შემეცნების დროს ჩვენ გვაქვს ტექსტი. სხვა არაფერი არ გვეხა, გამოცხადება არ არის და პირადად ჩვენ არ ნაგვილაპარაკება ცხადად წინასწარმეტყველებს, რომ ელაპარაკებო და ღმერთი. ჩვენ ახლა ამ ტექსტი გვიდევს 66 წიგნი, მთელი 1199 თავი ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა, ეს რა ვიცი, 929 თავი არის ძველ აღთქმაში, 260 ახალ აღთქმაში. წარმოიდგინეთ, რამდენი თავია, ხო? რამდენი მუხლია, ხო? 31102 მუხლი არის მთლიანობაში. ეს ტექსტი უნდა ვიცოდეთ სულელა. ტექსტი როცა აქ შენ გაეცანი, უკვე იწებ ახლა ამის დაკავშირება, გაანალიზება. და საუბრის პროცესში ტექსტს აანალიზებს მკითხველი. და არ კმარა თქვას კაცმა, რომ ეს ბავშვობაში წავიკითხე. აი სწავლა როცა დაიწყეთ ლაპარაკი, რა უნდა ისწავლოს ადამიანმა, რომ დაიბადება? რას ვასწავლეთ? რისთვის ვასწავლეთ? რა ზრე აქვს სწავლას წუთის სოფლის მეცნერებით რო დაყონძლოთ ადამიანი და დროებით არის. აკი გამოადგება თუ კარგად იქნება რაღაცა, თუ ცოტა ისე სახს მოიწყობს რაღაცას. კი, ამას არ უარყოფთ, არანაირად არ უარყოფთ ამას. სწავლა გარკვეული ყოფიერებას უამრავი ფორმები აქვს და არ შეიძლება ყველა მოსახლეობა ყოფიერების ერთი ფორმა ისწავლოს. მრავალფეროვანია, ხა და გვჭირდება ზეინკალიც, ხარაზიც, დურგალიც, კოსმეტოლოგიც, ყველაფერი ექიმიც, ყველა გვჭირდება ჩვენ. ამის დიფერენცირება უნდა მოხდეს და არც ერთი სამსახური და საწუნი არ უნდა იყოს. შესაბამისი ანაზღაურებაც უნდა იყოს ისეთი, რომ ადამიანმა იცხოვროს. არ უნდა იყოს დაწუნება ერთი პროფესია და რა შესაძლებლობაც აქვს, იმის ცოდნა უნდა გაარმოო და აი აქ ამ დარჩენი სიცოცხლის რაღაც ნაწილი რო აქვს ადამიანს, სანამ იქით გადავა, ეს თავისი ამ შრომით საზოგადოებაში რაღაც უნდა შეიტანოს და საზოგადოება ეს არის ადამიანთა ერთობლიობა არის და ყველას თავთავისი ნიჭითა და იმით აშენებენ ამ სახს. არ შეიძლება ყველა იყოს, წარმოიდგინეთ, კუნძული და 100,000 კაცი ცხოვრობს და ყველა ფიზიკოსია. აი რა გამოვა იქიდან? აბსოლუტურად ფიზიკის გარდა არაფერი არ არის. თან თეორიული ფიზიკა, თან ატომ ფიზიკა. ან წარმოიდგინეთ, კუნძული 200,000 მაცხოვრებელი არ და ქართული ლიტერატურის მასწავლებლები არიან. აი რამეს გააკეთებენ ისინი? არ გამოვა. ან წარმოიდგინეთ, ექიმებია ყველა. აბსოლუტურად უნდა სულელი ექიმია, ქირურგები სულელა. რა უნდა გააკეთონ მე? სხვა არაფერი არ შეუძლია. შეიძლება ხომ ელემენტარად მოხნა არ შეუძლიათ, დათესვა არ შეუძლიათ. საზოგადოებაში ეს კარგად უნდა იყოს დარეგულირებული ცი პროფესიები რაღაცა და არც ერთი პროფესია საწუნარი არ უნდა იყოს. წარმოვიდგინოთ კუნძული კიდე 200,000 კაცი და ყველა მომღერალია. არაფერს არ აკეთებენ, დღეს-ღამე მღერიან. შეიძლება მოხდება ყველა. ან ყველა მსახიობია. სახელმწიფოში არის დიფერენცირება ამისი და ერთმანეთს ეხმარებიან. ერთმა შექმნა სამყარო ასეთი და განათავსა ადამიანები და უთხრა რომ ერთმანეთის დამხმარე იყავი და არ დაცინოთ ერთმანეთს. აი აქ სწავლა გვჭირდება დედამიწაზე დროებით, რომ ერთმანეთს ვეხმარებით და ის საზოგადოება, რომელიც აი ესე ჯანს აღათაზრუნებს, ისეთნაირად აწყობს ქვეყანას, რომ უადვილებს ადამიანებს ცხოვრებას ამ სახელმწიფოში, ერთი პროფესია მეორე პროფესიას ეხმარება, შეხმატყილებული არიან და დროებითაც ცხოვრობენ და გადადიან. პარალელზე აუცილებელი არის ამ დროებით სწავლაში მარადიული სწავლების სახელმძღვანელო იყოს.
ასეთი ყველა ჩამოურიგა ღმერთმა ბიბლია, მაგრამ უნდა რადიკალურად შევხედოთ იმას, რომ არაფერი არ ვისწავლოთ, არ არის სწორი ესა. ხო, ხელი ჩავიქნით, როგორც ამალთ დაცხადებენ ძალიან ბევრი მიმდინარეობები არის რელიგიურიც და მთელი რელიგიისანი, რომ არაფერი არ ვინა, ტყედაველად გავიდეთ და საერთოდ დავჯდეთ და ჭვრეტებში ვიყოთ და მედიტაციები და რაღაცა საათობით მედიტაციები და მედიტაციები და ეგრე არ არის, მეგობრო, ქრისტიანობა ამას არ გვასწავლის ჩვენ. ამ წუთისოფელში მოვედით, წუთისოფლის ფილოსოფიასაც გვასწავლის და იმასაც გვეუბნება, რომ წუთისოფელს პრობლემა აქვს, ცოდვა არის ამაში, ცოდვის გამოსყიდვაც შევიმეცნობ წუთისოფელში. ეს რაკიღა დროებით საცხოვრებელი სახლი არის, მოვლა უნდა ამას. რა ნიჭიცა გვაქვს, გამოყენება უნდა ჩვენს სხეულს, ჩვენი სხეულით ამ სამყაროში ვართ და სხეულს შესაბამისად სჭირდება გარკვეული საკვები, ჩაცმა, ამას თავისებული ჩვენი ნიჭის გამოყენება და ამის მოპოვება ცოდნით შესაძლებელია, მაგრამ ამის გაღმერთება არ შეიძლება. ცოდნის გაღმერთება, რომ აი აქ რაღაცას ავაშენებ და აი აქ არის ერთადერთი, ხო, არაფერი აღარ გვინდა, იქით არაფერი არ არის, ეს არ არის სწორი. ხო, ეს იესომ კარგად შემოიტანა ეგა, ხო, განათლებას თავისი აზრი აქვს, რა მიზანს ემსახურება, აი ესეც უნდა დავადგინოთ და აღმერთებ ეს სამშობლოსი, ენის, ესეთი რამე, ეს არასწორი, არაბიბლიური არის ეს. ამიტომ თავარი ვისწავლოთ ღვთაებრივი რაღაცებით, აქ ამ წუთისოფელში ღვთაებრივი ცოდნად შემოვიდა, ტრანსცენდენტალური სამყაროზე გაგება შემოვიდა, იქითა ცხოვრებაზე, სამეფოზე, მეფეზე, ახალი აღთქმის ეს არის, ხო, მთელი თეოლოგია, ხო, მთელი დოქტრინა, რომელიც გაშლილია უკვე წერილებში, პავლეს წერილებში, მთელი დოქტრინა გაშლილი. თუ გადმოგცემს მათე, მარკოზი, ლუკა და იოანე ქრისტეს მოღვაწეობას, მისი გარკვეული რაკურსებით არის დატანებული და ჩვენამდე მოტანილი, უკვე 13-14 წერილი პავლესი, მე-14 და 9 პავლეს აკუთვნიან ხვალარა და მე პირადად ვიცით, რომ სული წმინდა ავტორი და მიწერი მასში, მე პირადად ვიხრებ იმის გებრო, ეს პავლეს წერილი არის და აქედან 14-ვე იმას მოიხსენიებ პავლეს. დოქტრინალურია ძალიან ბევრი. დოქტრინალურია მაგალითად რომაელები, გალატელები, ებრაელთა მიმართ წერილი, კოლოსელების პირველი სამი თავი და არის სადამრიგებლო, არის პირადი წერილი ერთი ფილიმონის მიმართ, არის სამწყსო, ვთქვათ, პასტორის მიმართ მიმართული წერილები, ტიტე, სამი ასეთი, ორი ტიმოთეს მიმართ, ერთი ტიტეს მიმართ. ხო, აი ეს ცოდნა, რომელსაც ახლა ჩვენ ძირითადად ვიღებთ სასწავლებლებში, უმაღლეს სკოლებში, ეს მხოლოდ ამ ხოთ მიწერი სამყაროსთვის გვჭირდება. ბერძნები დიდ ყურადღებას აქცევდნენ განათლებას, იქითა ქვეყნის განათლებას, ფილოსოფოსების დანიშნულება ბერძნულ ანტიკურ სამყაროში და საერთოდ ყველა ფილოსოფოსის თითქმის რა გამონაკლისები, რა ფოიერბახები და ისინი, მეგონი არჩვლის წეს იყო სწორედ მომზადება იქითა ცხოვრებისათვის. ამას იძახდნენ თქვათ ნეოპლატონიკოსები, პლატონიკოსები, ნეოპლოტინისტები, ეპიკურეისტები, ასევე სტოიციستები. ხო, სულ ყველა ამზადებდა ადამიანს იქით გადასასვლელად. არავინ არ იძახდა სიკვდილის მერე ადამიანი ამთავრებს აქ ცხოვრებას, აქ იწყებს და აქ ამთავრებს. თუ ადამიანის ცხოვრება ამით შემოიფარგლება, ჩვენ ყველაზე უბედური არსებანი ვართ. სხვა საცოცხლო არსებებთან შედარებით, იმიტომ რომ ტანჯვა ახლავს ამას სულ ყველაფერი და ძალიან ბევრი ვერც ახორცელებს თავის მთელი ამ რეალიზაციას ვერ ახდენს ყოფიერებისას და წარმოიდგინეთ ახლა რა კარგ მდგომარეობაში უფრო ცხოველი. ხო? განსაკუთრებით შინაური ცხოველი თუ ესეთი მე ოჯახში არის, ხო? უვლიან და გადაყული არიან თან. ხო, ესე იგი მე ვიღოთ ის შეხედულება, რომ ადამიანი აი აქ განისაზღვრება აქ ყოფნით და იწყებს და ამთავრებს აქ. ამას არ ადასტურებს არა თუ მარტო რელიგიური წარმოდგენა, ამას არ ადასტურებს არც ფილოსოფიური წარმოდგენა, ის დიდი უმრავლესობა. ადამიანი არ არის აი ესეთი უში ნაარსო და რაღაც ერთჯერადი არსება, რომელიც ერთხელ გამოიყენება და გადააგდებ. ხო, ერთჯერადი ხო არის, ერთჯერადი ნემსები, ერთჯერადი რაღაც ჭიქები. ადამიანი არ არის ერთჯერადი არსება. მართალია ზოგი იყენებს ასე და ასე უყურებენ და მართლაც ესეთი პესიმისტური გრძნობა შემოდის, რომ ადამიანი განიღილება როგორც ერთხელ გამოყე მასალა ნედლეული და გადააგდე, ან საზარბაზნე ხორცი ნაპოლეონის თქმის არ იყოს. არც ერთ დარწმუნებული სწორი არ არის იესოს არ უთქია, აბსოლუტურად ყველა ადამიანი ღირებულია. აი სულ ყველა, თუ ჩვენ საზოგადოებაში დიფერენცირებას ვახდენ და მეტნიშნულობას ვანიჭებთ, ვინ ჩვენთვის სასიამოვნო არის, ვინ ჩვენთვის მისაღებია ჩვენ წერეში, მისაღები არის ვთქვათ იმით, რომ ის ეკონომიკური რაღაც ისეთ საფეხურებზე დგას რა, ჩვენ მასთან გვინდა ურთიერთობა, ასევე გარეგნობა, ულამაზესი არის რაღაცა არის, ხო, და სხვა დანარჩენი, რომელსაც ფული არა გარგა გადასაგდებია, ეს ღმერთი არ ყურებს. გახსოვთ ალბათ ეგ სვისთან იჯდა, როგორ იჯდა, რა ხალხთან დადიოდა იესო ქრისტე. აბსოლუტურად ყველა ადამიანი იბადება რა იბადება,
ეს ყველა ადამიანი ღმერთით არის გაჩენილი, ესე იგი სული წმინდით არის ყველა ადამიანი გაჩენილი. სული წმინდით, მაგრამ ცოდვაში შემოსული და ცოდვილები. და ახლა სული წმინდა ღმერთი არის. აბა სხვანაირად ვერ გავჩნდებოდით ჩვენ. აი რატომ არის ღირებული სულა? რომ არ იყოს ეს სული წმინდით გაჩენილი და ცოდვად დაცემული იესო ქრისტე არ გამოისყიდი და აი ცოდვილ ბუნებას და გაუხსნდა გზას ღმერთისკენ. სული წმინდით გაჩენილ ადამიანებს. ამიტომ სული სულთან უნდა იყოს, ეგ ცნობილი ამბავია. ჩვენ რაც აგვაქვს ღვთაებრივი, სწორედ ეს არის, რომ ღმერთმა ადამიანს მასალად გამოყენებული მატერია, ჩვენ მატერიისა და სულის ერთიანობა ვართ. ესე იგი, რა კარგად არის შერწყმული ჩვენში მატერიალი და სულიერი არსება. მატერიიდან აღებულია, მიწიდან აღებული არის, ტრანსფორმირებული არის და ეს რომ გაცოცხლებულიყო მატერია, ღმერთის ჩარევა იყო საჭირო და აი შთაბერა და იქცა ცოცხალ სულიერ მშვენიერ არსებად. აი ეს ნაწილი ღვთაებრივი ნაწილი ჩვენში აი მაგარია ხო, აი ეს ხო ესე როგორ არ დაგაჩენილი ხედავთ? ვის შეუძლია თქვას რომ იცი რა სატანა აჩენს იმას? არავითარ შემთხვევაში იმას გაჩენა არ შეუძლია. ხო და ვინაიდან ცოდვაში შევედით, აი ამის გამოსყიდვა საჭირო. აი ეს ბუნება ჩვენი ცოდვილი ბუნება უკვე რა გამოსყიდული რო არის ჩვენი სული აღდგენილი არის ღმერთთან უკვე და კავშირი გაბმული არის ის რაც ცოდვას დაქვემდებარებული არის და სული ქვემდებარებს ხელს ეს უნდა ჩამოხშორდეს. ამიტომ სიკვდილი გარდაუვალი პროცესი არის დედამიწას. ხო გამონაკლისები არის უბრალოდ ძველ აღთქმაში ორი ადამიანი. ახალ აღთქმაში იესო ქრისტე. ყოველად ორი ადამიანი ვიცით, ძველი პატრიარქი ერთიც ვიცით ხო, ენოქი ვიცით და ილია ვიცით. მათ არ გაუვლიათ მიწიერი, მოკლედ მისის ხეული არ დაშლილა. მეტამორფოზირებული და გადავიდნენ. შეიცვალნენ და ერთგვარი წინასახი არის იმ ხალხისა, რომელიც ერთჩვენე დღეს ეკლესიის ხალხი ატაცებული იქნებიან. ეს მარტო ღმერთმა იცის, როდის ვინ იქნება ის ბედნერი ხალხი და ის ბედნერი თაობა ქრისტიანი, რა თქმა უნდა, რომლებიც არ გაივლიან ამ მიწას. მაგრამ ნამდვილად იქნება ეგეთი ხალხი და თუ ჩვენ არ ვიქნებით და რაღაცა პავლეც ელოდებოდა მაგას და თქვენ წარმოიგინეთ ასეთი კაცი, აი ესეთი კაციც კი შეხვდა სიკვდილს, გაყარას ესე იგი, სულხორცის გაყლას, დაშლას და რა თქმა უნდა დაექვემდებარა რაღდგომას. პავლეს არ გაულია და ეს და ისეთ ხალხს და იოანეს და ისეთ ხალხს და ხლა ჩვენ პრეტენზია გქონდეს, მე მგონი სწორი არ არის. უბრალოდ რწმენაში იყვნენ ის ხალხი. ასევე ჩვენც რწმენით ველოდებით ნებისმიერ დროს რწმენაში ვარ, თუ მოხდება ეგ მომენტი, ჩვენ არ გავივლით მაგას, როგორც პავლე ელოდებოდა ამას. მაგრამ 100% წერია ბიბლიაში, რომ ვიღაცა თაობა იქნება, რომ არ გაივლის ამას. ასე წერია, ატაცებული იქნება გარკვეული თაობა. როდის? კალენდარული დღე და საათი, ეს ჩვენ არ ვიცით. ჩვენ კი ამ წმენით ველოდებით, იქნება ხომ კარგი, არ იქნება გავივლით ამ საშინელი ის არის ძალიან ისეთი ტრაგიზმი არის ხო რაღაცა ისეთი სულხორცის გაყარა. ეს აგონია რომ იბრძვის სულხორცი, მაგრამ აგონია ხო ბრძოლას ნიშნავს პერსონალურ შეტყობა და რომ გამოდის ეს აქედან. ერთი შეხედვი ძალიან საზარელი რაღაცა არის, როცა ამას ემპირიული ცნობიერებით ვიხილავთ, მართლაც გული გაგისკდებოდა, ცდილობ ისეთი თეორიები მოიგონო. რო ეს გადაფარულ დაძლეულ იქნას, ან კიდე ისეთი კოსმეტიკური გნოსეოლოგიური კოსმეტიკური საშუალებები იგულისხმება გნოსეოლოგიური კოსმეტიკა, რომ მეტაფორული ის არის ერთება ამ ორი სიტყვისა, რომ იცით რა გავალამაზოთ ესა და არა არაფერი არ არის ჩვენი ცი და არა მეგობრებო ეს უნდა მივიღოთ. ეს პროცესია სიკვდილი და დღიდან დაბადებისას ჩვენში წვეწვეთობით მიდის ეს პროცესი და ფინალი არის სწორედ განსაზღვრული დროს, როდის იქნება 70 წელი 80 თუ ასე მარტო ღმერთმა იცის. დარჩენილი ცხოვრება კი ადამიანმა უნდა ამ რწმენით გაატაროს და აუცილებლად ადამიანი შეხვდება ღმერთს. აუცილებლად შეხვდება. ამაზე ეჭვი არ არსებობს რა. ეჭვი არის, ესე იგი სატანიდან არის. ხო, სატანიდან ეჭვი მეორე მოდის აისლება და ამას აძლიერებს ემპირიული ხედვა. ჩვენი თვალი გვატყუებს, ჩვენი ყური გვატყუებს, ჩვენი ცნობა გაჭედილი ხარ სამყაროში. გონი ეს არის ერთ-ერთი რეალობა. მუდმივად ხედავ ერთ რა იყო და მოკდა, იყო და ყველა აი ესეც მოკდა, ესეც მოკდა. მიწა იმასაც მიაყარა. ესე იგი არა, იმიწაშია. არადასტურებს ამას იესო ქრისტე აღდგა. და როგორც ადამიანიდან შემოვიდა სიკვდილი, ასე ქრისტედან სიცოცხლეოდა. ზო ქრისტე თუ აღდგა მხოლოდ მარტო თვითონ და დანარჩენები კვდება, რაღაც აზრი ქონდა მაგის აღდგომას. აბსურდია ხო, ლოგიკური ოპერაციებითაც რომ მიმიჯელოთ ახლა, აი ლოგიკურად, აი კაცრით ლოგიკური ოპერაციებით და რწმენას თავი დავანებოთ, ესეც ლოგიკას ეწინააღმდეგება. რისთვის აღდგა მაშინ იესო ქრისტე, რომ დანარჩენების უყოლა მიწაში დარჩებიან და სხეულში ღელუთან ერთად თავდება მათი სიცოცხლეც. აღდგომა არის ნამდვილი ფაქტი.
ამას ვერანვერ უარყოფს რეგვენის გარდა. და მითით ამიცი ლიბერალური შელამაზება თეოლოგებს მაგრამ ეს არ არის სწორე. იესო ქრისტე აღსდგა. ხო, მესამე დღეს აღსდგა და აღდგარი იესო ქრისტე განდიდებული სხეულით საოცარია 40 დღეს იმყოფებოდა თავის მოციქულებთან და აძლევდა და ბოლო დარიგებებს. ამის ხილვამ სრულად შეცვალა ეს მოციქულები. რაღაცა გადატრიალება მოხდა რა. ასეთი ამ შიშარა ხალხი უცებ როგორ გავაშკაცდა. თუ რაღაცა გრანდიოზული არ შეხვდათ მათ. ჩვენ ვიცით რომ იესო ქრისტეს ჯვარზე გაკვეთეს უყელა გაიქცა. ყველა მიატოვა. აღსრულდა სწორედ ეს ძველი აღთქმის წინასწარმეტყველის მიერ ისო დავცემ წყებში და გაიქცნენ ცხრები და ასევე სატანამ იმასაკნა რომ თქვენ გაგფანტოთო რა და მე ვილოცე თქვენთვის როცა მათეს სახარებაში მაცხოვარი 26 თავში ლაპარაკობს ამ საიდუმლო სერობის დროს. მაგრამ თქვენთვის ვილოცევე პეტრემ ძალიან ტრაბახი თქვა რომ მე არ მიგატოვებ და არაფერი მაგრამ მოხსენებოთ პეტრემაც კი როგორ მიატოვა უარყო ვარყოფილი იქნა ქრისტე მის მიერ და ამას ინანიებს მე რაღაცა ძლიერი მოვლენა უნდა ყოფილიყო გრანდიოზული რომ უცებ ეს მხთალი და ლაჩარი ხალხი ასეთი გავაშკაცდნენ და ყველა სიკვდილით აი სიცოცხლის ფასად აი დაიწყო ქადაგება. გამონაკლის იყო ერთი იოანე ღვთისმეტყველი, რომელიც არანაკლებად ჯოჯოხეთი გაიარა მაგანი გადასახლებაში. ესე იგი რა მოხდა? აღდგომის რეალობა უეჭველი ფაქტია. უარყოფს ვინ მე? 40 დღეს ამათან იყო, ესე იგი თუ აღდგომა მარტო იესოს პრეროგატივა, აბაჩუ რა აღდგინდა მაშინ ეს აღდგომა? იქვე არის მინიშნებული, რომ იესოში ყველა აღსდგება. ყველა ქრისტიანი იესოში გარდაცვლილ იესოს სმენაში აღსდგება. ეს არის სასწაული. როგორც ადამიანში იბადება ყველა, ადამიანში ყველა იბადება მართლა. რომ არა ადამი, მე არ გავჩნდებოდი. ადამი გააჩინა პირველი და ეგ არის კაცობრიობის საშვილოსნო. მთელი კაცობრიობის საშვილოსნო არის ადამი, ევა ეს ერთი არის ეს. ყველა მასში იბადება, ყველა აბსოლუტურად. სადღაც ერთხელ გაწყდა ძიაჭვი, მაგრამ იხო დარჩა ის ნოე, იქიდან მოდის, იმის მე არ გაწყვეტილა. ნოედან მოდის, ნოეს სამი შვილიდან. და გამრავლდა და მოახცეთ ამდენს. ეხლა იესოს სასწაული, აი ეს როგორი დაბადება იქნება იესოს დაბადება? გამოყენებული იქნება მაგალითად ფიზიოლოგიური კავშირები ქალისა და კაცის სქესი? არა. იესოში ყველა აღდგება განურჩევლად ერისა, ბერისა, სქესისა, აბსოლუტურად ყველა აღდგება. ეს არის ძალიან მაგარი ამბავი და თუ ეს ამოვაცალეთ, აღდგომა თუ ამოვაცალეთ ქრისტიანობას, რა თქმა უნდა რელიგია ეგეთი. რა თქმა უნდა მისტიური სული და რაღაცა სულთა იმაში ბოდიალი და გაურკვეველ მდგომარეობაში ჩვენი ხეტიალი. არა, აქ არის ძალიან კარგად დახატული, ქრისტე არის წარმომადგენელი, აღდგომის პატრიარქი არის ეგა, პირველი ეგ არის. მერე აღდგომის დემონსტრირებას აქ მხოლოდ არაგანდებული სხეულის თვალსაზრისით აწარმოებდა იესო ქრისტე, როცა გარდაცვლილებს უკანაბრუნებდა. ჩვენ ვიცით ახალ აღთქმაში რამოდენიმე გააცოცხლა. ლაზარე მთელი თავი აქვს მიძღვნილი მე-11 თავი, ასევე ლუკასთან მე-7 თავში მიძღვნილი არის. ერთ-ერთი პროცესია რო გააჩერა და ქორივი ქალის ვაჟიშვილი, ერთადერთი ვაჟიშვილი გააცოცხლა მან და ამას აკეთებდნენ მე ახალ აღთქმაში მოციქულები პავლე პეტრე და შემდეგ. მაგრამ ისინი შემობრუნებული იყვნენ ისევ იმ სხეულში და ეს იყო სასწაული. დამამტკიცებელი რომ წმენა გაძლიერებულიყო. დღეს ეს რა თქმა უნდა ესეთი სასწაულები აღარ ხდება, ამ საჭიროება აღარ არის. მაგრამ ჩვენ უნდა ვირწმუნოთ რომ აღდგომა არის ფაქტი. თუ არ აღდგება ადამიანი და მისი სრული ყოფიერების სფეროში არ შევა, მაშინ დაბადებას რა აზრია? ჯობია რომ არ დაიბადოს ადამიანი. დაბადება იმით არის სასიხარულო, რომ ჩვენ ამერთან მოგვიწევს ნეტარებაში შევალთ. ხო, მაგრამ სამწუხაროა ის რომ ვიბადებით ცოდვადაცემულ ბუნებითა და ცოდვადაცემულ სამყაროში. მაგრამ ამ ცოდვადაცემულ სამყაროში და ბუნებაში არის ერთი კარგი ამბავი, გამოსყიდული ეს ცოდვა. ცოდნა სწორედ დიდი რაოდენობით, აი დიდი დოზით აი ეს ცოდნა არის საჭირო. სამწუხაროდ ამას არასწავლიან. გადაბარებულია ერთ საბჭოს სახელმწიფოსთან შეხმატკბილებულ რელიგიას და მოდერნიზებული ფორმითა და სახით და სოციალური მატერიალური სიმბიოზით ნაკანახევი ოფიციალური ეკლესიები ათაყვანებენ მოსახლეობას. ხელს უწყობენ მათ მოხვედრას ჯოჯოხეთში და ალბათ ეს გაითვალისწინა იესო მთის ხატაგება ნეტარებაზე რო არის ქარი, ბევრი მოვა ჩემთან და გვეთყვის რომ შენი სახელით ამას ვაკეთებდი, იმას ვაკეთებდი ხომ? მაგრამ ის სიტყვის მე თქვენ არ გიცნობთო. ხო, ესე იგი როგორი იქნება მდგომარეობა დედამიწაზე, რომ მოსახლეობის უდესი უმრავლესობა ყალბ ფორმალურ ქრისტიანობის საბურველში გაეხვევა. დღეს ამის მოწმეები ხო ვართ?
დღეს ახლა მოდი თქვა რომ პლანეტა ქრისტიანულია ფორმალური საბურველში გახვეული. მთელი ევროპული კონტინენტი, მთელი სამხრეთ ამერიკული კონტინენტი, კათოლიციზმი, აღმოსავლური მართლმადიდებლობა და დასავლური პროტესტანტიზმი. არის თუ არა ასე? მთლიანად არის კი სახელმწიფო გადაშალეთ არაქრისტიანული გარდა მუსულმანურისა. და მთლიანობაში ეს ფორმალურად სტატისტიკური თუ ჩავიხედავთ ალბომში რომ ნახავთ რომ იქ 3 მილიარდზე ცოტა მეტი არის ქრისტიანი. თითქმის 4 მილიარდი ქრისტიანი. გაოცდებით პირდაპირ. ამ 4 მილიარდში რამდენი არის ისეთი ქრისტე რო იცახის? ეს მე არ ვიცი. ამის სტატისტიკა არ არსებობს. ვერამ ვერ აღწერს ამ აი ამას რამდენი არის ქრისტიანი რომელიც აღდგომის დროს ქრისტესთან იქნებოდა მარადისობაში ნეტარებაში დაიწყებს უკვე სვლას. მხოლოდ მარადისობაში. ეს მეરે გაირკვა. ინდივიდუალურია, ყველა გავიგებთ ამას ინდივიდუალურად. ზოგი სიხარულით, ზოგი რო გაიგებს ძალიან ცუდად იქნება. დროულ სივრცეში გადაყოლილი ვართ და 20-30 წელი ასწავლიან ადამიანს ხელობას იმას და მარადისობაში რო მოგვიწევს გადასვლა, რა ცოდნით მივდივართ იქა, რა წარმოდგენებით, ხომ უნდა ვიცოდეთ არა? მარადისობაზე წარმოდგენები ხო დაგვიდეს სახელმძღვანელო ეს უკვე დავით ციგნი, ციკთა ციგნი, სიცოცხლის ციგნი, რა თქმა უნდა სიცოცხლის ციგნი. იმიტომ რომ ეს გაცოცხლებაზე ლაპარაკობს. მკვდარი ადამიანს აცოცხლებს, აღდგომის იმაზეა ლაპარაკი და დარჩენილი ყველა დრო ჩვენ თუ ღრმა თეოლოგიური განსწავლობაში ვერ გადავარდებით, წმენა და მოსმენას რა უდგიათ ზე რომ დავიჭეროთ და მაცხოვარზე ვიფიქროთ და იესო ქრისტეს პიროვნებაზე და გარკვეული რაღაც ერთი წელი მაინც კარგად ვიცოდეთ აღდგომის განსაკუთრებული თავები და მერე და მერე აი დაინერგოს ადამიანში ლოცვის გარკვეული ფორმა. ეს ხო კომუნიკაცია არის. აი მაგალითად ჩვენი ურთიერთობა არის კომუნიკაცია. დიდი რაოდენობით მეტი უპირატესობა მე მათ მე რო კომუნიცირებ თქვენთან თქვენ ისმეთ. შეგადაში გაქვს საშუალება თქვენ ჩამერთოთ მე და ორმხრივი კომუნიკაცია, მაგრამ დიდი დოზით მე მაქვს უპირატესობა, ხო? მაგრამ კომუნიკაცია არის. ხო არის ესეთი რამე. აი ესეთი რამე უნდა იყოს ლოცვის დროს. რა განაპირობებს კომუნიკაციას, ჩვენ კომუნიკაციას განაპირობებს რეალობა. როგორც რეალური არსება ვარ, მე როგორც რეალობა ვარსებობ, თქვენ როგორც რეალობა არსებობთ. ეს უეჭველია. აი როცა ქრისტიანობას გაიცნობს ადამიანი, ეს შედარებას ვაკეთებ. მე როგორც რეალობა და ღმერთი როგორც რეალობა. მე როგორც რეალობა ვიცი, აი მე ვარ, ახლა ამას არ ვარ. მე ვარ. ახლა რო კომუნიცირებდე და უკავშირდებოდე ღმერთს, მე უნდა ვიცოდე ღმერთი არის რეალობა. თუ მხატვრული პერსონაჟია წავიკითხავ და დავიწყებ. რომ მხატვრული პერსონაჟთან მე რეალური ურთიერთობა არ მაქვს. ეს იქნება ჰამლეტი იქნება თუ რომელიმე ღაცა ვინგინათ, არ ვიცი, 90 ქურივის კალბატონი თუ ვიღაცა, არ ვიცი, ვინც გნებავთ და არ ვიცი ენ პიროვნება, ხო? თუნდაც სერვანტესის გმირი Don Quixote. ეს მხატვრული პერსონაჟია. მე მას ეგი წავიკითხე და მოხდა არა კომუნიკაცია ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, არამედ მხატვრული პერსონაჟის ჩემ ცნობიერებაში რაღაც გაცოცხლება და წარმოდგენები და გარკვეული პერიოდის მერეს დავიწყე. არ შედგა მასთან დიალოგი. თუ მომენატრა წასაკითხათ რაღაც როდის რაღაცა გამოიყე და თან მეზარებად დავწე. მაგრამ რეალური ურთიერთობა იმედად არის გამピროებული რომ ერთიც და მეორეც არის ცოცხალი არსება. რეალობა თუ არის, ხომ აქვს სრულიად მასთან ვიკონტაქტო. როგორია ჩემი კონტაქტის ფორმა? ჩემი კონტაქტის ფორმა არის მაქსიმალურად მე სამხრივი იმაში ვიმყოფები, მე ვარ მასთან და მე ვგრძნობ რომ ის ჩემთან არის. მე მასთან კომუნიცირებ ჩემი აზრებით, ფიქრებით, როგორ არის ეს გაცოცხლებული და აღმიძრავ სურვილს მე ვერბალური გზითად მას ვეკონტაქტო, რაც გამოიხატება ლოცვით, ესე იგი საუბრით. აი თავარი დაყვეთ იესო ქრისტემ როგორ ის დაგვიდო? ექსმუხლიანი ის დაგვიდო, ხო ჩვენ? მამოჩვენ, აი გვასწავლე ლოცვაო, ესე იგი გვასწავლე ურთიერთობა ღმერთთან, ეუნებიან მოძღვარს. და მოუთხრა რომ როცა აპირებთ ურთიერთობას, განმარტოვდით, მოსაჩვენებლად არ გააკეთოთ როგორც ფარისევლებიო და ნურც ბევრს იტყვით ხო რა. რაც გაქვთ გულში აი ეს კომუნიკაცია. იესო ქრისტე ამის მაგალითი იყო.